მე მინდა ძალიან სახალიცო თამაში შემოგთავაზო, რომელსაც ქვია არარეალური კურსი. შენ თუ გაქვს ჯიბეში 5-თეთრიანი, მე შენ გადაგიცვლი 10 ლარიანში. 10-თეთრიანი რო იყოს არა? 5-თეთრიანი თუ გაქვს გადაგიცვლი 10 ლარიანში. 5-თეთრიანი არ არის, 10-თეთრიანი არის. რამდენი გინდა? აბა ეს 1, ეს 2, ეს 3 და ეს 4 და 40 ლარში მეწყვეთ თუ 10 ლარი. მხოლოდ 1 5-თეთრიანში. ალბათო. აი შენ 10 ლარი. 5-თეთრიანი. 5-თეთრიანი. აუ ხა თუ არ მეკე. მაგ. ვაიბე, აბა. აი ნახე. ეს ნამდვილია. კი. ესენ. კი. 5-თეთრიანი. გადაიცვალა ეს არის. გავცვალოთ, ხო? კარგი. არ მაქვს 5-თეთრიანი. Exchange. აჰა. გვაქვს 5-თეთრიანი, მივიღეთ. აი შენი 10 ლარიანი. აი, უყურე, ეგრე კონდეს, აი, აჰა. ის არსებობს, ნამდვილია. ეს შენ 10 ლარი. მარტი 10 ლარი. ოღონდ არ დამთავრებულა. და ის გძელდება. თუ გაქვს, აი, გატკიცინებული ტკიცინა 5 ლარიანი, გადაგიცვლი 20 ლარში. მე 5 ლარიანი მაქვს გატკიცინებული. აი, გატკიცინებული. ავა კამერასთან ვანახოთ. ვანახო, თეკლავე. აი. ეს რო ისეთია, აი, ნახეთ. ხომ არა გატკეცნებულია. ეს ბანკომატის ბრალია. თუდად მოგცა ფული რა ბანკომატი. და ნახალი. არა. არა. გატკეცნებული? აი, ბანკომატიდან ახალი გამოსისინებული. არა, აი მერე რო არიეჭონ რო ის არისო, რა ქვია. არც 5 ლარიანი არ მაქვს. აი, დაკეცილია, უკვე ეთყობა? აბა. და ლარი. 5 ლარიანი არ მაქვს. კარგი, მესამე შემოთავაზება მაშინ. შენ თუ გაქვს ყვითელი 50 თეთრიანი, მე შენ გაგიცვლი 50 ლარში. თუ არ მაქვს, ეგ ვისაა? ეგ ძაა რთულია. იმაზე რთულია, ვიდრე შენ წარმოგიდგენი. იქნებ კონდეს. იქ არსებობს. სულ 2 საათი აი ეგ ვიჯდე, ხა დავჯდე, ეცებო ვერ ვიპოვე. ყვითელი 50 თეთრიანის კონის შემთხვევაში გაძლე 50 ლარს. არ მაქვს. არ მაქვს. ყვითელი? არა. აუ ეგ არ მინახავს, რამდენი ხანია საერთოდ? ყვითელი არ მაქვს. ყვითელი 50 თეთრია. არა. ეხა რომ კონდეს აზრი, ხა რა გამიმართ? აი, გამზადებული მაქვს 50. ნამდვილად 50 თეთრია ყვითელი თან. ნამდვილია, ის არსებობს. მეთქი, რაში უნდა გავამადგეს, თუ მთელი 1 2 თვეა მაქვს და თუ მე გამოსადე გარიყო. არ მოგცემ, მაქვს, მაგრამ არ მოგცემ. 50 ლარში გაგიცვლი. არა? არა. მაჩვენე შეიძლება? ანუ აი, ნამდვილია, ხო? 50 ლარი. კარგი.